გამოვიყენებთ კურიერ 3 საათზე ბათუმის შერატონის სტუდიიდან მე გიორგი გაბუნია ვარ. Stingi უკვე საქართველოსია. Მისი პირადი თვითმფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში 1 საათის წინ დაეშვა. მომღერალი და მისი თანხლები პირები პირდაპირ ბათუმის შერატონისკენ გამოემართნენ. Piațase პირველი რეპეტიციისთვის კი ის მხოლოდ 5 საათისთვის მივა. Მანამდე სცენაზე კრის ბოტის რეპეტიცია დაგეგმილი მუსიკოსი უკვე პიაცაზე იმყოფება. ხო, თუ როგორი იქნება მისი მეგობრის სტინგის დღისგანრიგი, ამას მაია ლომიძისგან გავიგებ. Maia, repetițiamde, kidev, orisa, atia, dar ce li distingi? Ger, isev, sastum roșim, ope, batu, batum satvalierevs. Microbam, șekit, cui s-a adresat, Gheorghe, șenu, prohar, adgan, stingis apartamente, bi, zusta, drusta, vioris, batum, studii, stauzem de bareu, și era donis, el tadert, penthouse, și ozda, merte, sartuze. Stingis a gutari, cui cum prin avit, batum, și dacă lui vite, orisa, atis, tu și ceamă, vite, ormă, za, atis, utis, mi s-a stumbră și uca, na, șe, s-a slălit, în șemu, ațiles, rom, camere, pse, scadre, biar, da, e fixi, rebina, stingi de crisboti, presa, s-a înșehedra, s-a apire, bine, rom, mugujane, vite, s-a gamos, epsis, tu s-a serom, tu, mezoblis, upirate, s-o vite, ისარგებლებ და ამის შანსი მოგეცემა ძალიან მოგვეხმარებით. Სანამ ისინი ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხებენ, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ როგორი მოლოდინი აქვს სტინგის სხვა მეზობლებს, ადამიანებს, რომლებიც ჩართულები არიან საორგანიზაციო საკითხებში, ან იმ 2500 მსმენელს შორის მოხვდნენ, რომლებიც პიაცაზე საღამოს 8 საათიდან შეიკრიბებიან, ან კრის ბოტისგან, რომელმაც სასტუმრო მართლაც რამოდენიმე წუთის წინ დატოვა და ახლა პიაცაზე ბენდთან და ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან ერთად რეპეტიციას გადის. Ბედნიერი ვარ, რომ ჩამოვედი. კონცერტამდე ძალიან დიდი ემოცია მაქვს. პატივია დღეს ქართველი მსმენელის წინაშე გამოსვლა, რაც შეეხება პროგრამას. მოდით ეს კონცერტამდე არ გავახმაუროთ. სტუმრებისთვის ჩვენ ბევრი სურპრიზი გვაქვს მომზადებული. სტინგი და კრის ბოტი ცნობიერებენ, თუ როგორ მსმენელთან აქვს საქმე და როგორ ქვეყანასთან აქვს საქმე. ეს არის პოლიფონიის ქვეყანა, რომელიც საუკუნეების განმავლობაში არსებობს, რომ მათთვისაც დიდი პატივია ეს, მათგან ვიცი, აქ ჩამოსვლა და ქართული მსმენელის წინაშე გამოსვლა, მსმენელისა, რომელმაც ნამდვილად იცის რა არის დახვეწილი გემოვნებიანი ხელოვნება. Მოგახსენეთ, დღევანდელი კონცერტის მონაწილეთა ოფიციალური მასპინძელი არის შერატონი, თუმცა არტისტებისთვის აპარტამენტებს სხვა სასტუმროებშიც ამზადებენ. მოსასვენებელ ოთახებს, უშუალოდ სცენის უკან მდებარე სასტუმრო გალოგრეში, სადაც ისინი გაატარებენ დროს რეპეტიციის შემდეგ კონცერტამდე, თუ კი ამისთვის დრო დარჩათ, და საერთო მოსასვენებელი ოთახი უშუალოდ კულისებში. როგორ აწყობდნენ ამ სივრცეებს მათთვის და სხვა დეტალები შეგვიძლია ვნახოთ ჩვენს რეპორტაჟში ბათუმიდან. 1 2 3. ბათუმის პიაცაზე ქართული ორკესტრი ბოლო რეპეტიციებს გადის. მათ დღეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და დაუვიწყარი საღამოელით. ისინი მსოფლიო ვარსკვლავებთან ერთად ბათუმში ჩასული სტუმრების წინაშე გამოვლენ. მართალია ნერვიულობენ, მაგრამ დარწმუნებულები არიან, რომ მაყურებლისთვის ეს საღამო საუკეთესო საჩუქარი იქნება. საყვირი ულამაზესი ინსტრუმენტი არის. დარწმუნებული ვარ მუსიკის მოყვარულს ყველას მოწონს საკვირის ჟღერადობა, მისი შესაძლებლობები. კრის ბოტი არის მუსიკოსი, რომელსაც ძალიან ლამაზად შეუძლია და ძალიან ვირტუოზულად დაუკრას, შეასრულოს ნაწარმოებები და დავი ძალიან მაგრა ისე ამონებს ყველა. დარწმუნებული ვარ ამ კონცერტზე. ამ საღამოს დირიჟორსა და აუდიტორიას შორის იქნებიან ადამიანები, რომლებმაც უნდა შექმნან ბათუმის და საქართველოს ისტორიის ერთი განსაკუთრებული დღე. მე ვფიქრობ, რომ ის სამეული, რომელზეც ვსაუბრობ, ერთობლიობაში იქნება ერთ-ერთი ყველაზე დაუვიწყარი, რაც კი მე ჩემს სიცოცხლეში მეხსენებ. კრის ბოტი ორკესტრის თანხლებით ყანჩელის მელოდიებს დღეს უკვე მეორედ დაუკრავს. ცნობილი მესაყვირე ბათუმში გუშინ ღამით ჩამოვიდა. ამერიკელმა მუსიკოსმა ჟურნალისტებს გაუმხილა, რომ 2004 წელს ქართველი მაყურებლის სითბო დღემდე ახსოვს და ამიტომ სიამოვნებით დათანხმდა კიდევ ერთხელ შეესრულებინა ამ აუდიტორიისთვის საკუთარი ნაწარმოებები. კრის ბოტიმ რეპერტუარი საიდუმლოდ დატოვა და მაყურებელს ბევრ სიურპრიზს დაჰპირდა. შესანიშნავი კონცერტი იქნება, სტინგს დაურეკეთ და ვთხოვეთ საქართველოში ჩამოსულიყო. სიამოვნებით
მოგზაურობით დათანხმდა კონცერტზე გამოსვლას. სტინგი ასეთი ადამიანია, საუკეთესოა. დიდი ხანია, მგონი 6 წელია, რაც საქართველოში არ ყოფილვარ, მაგრამ ვიცი, რომ ფანტასტიკური საზოგადოება, ველი რომ კონცერტზე შესანიშნავი აუდიტორია მეყოლება. იმედი მაქვს საუკეთესო ქართული კერძებითაც ვიციამოვნებ. რაც შეეხება საკონცერტო პროგრამას, ვერ გაგიმხდეს სურპრიზია. Cine vizitis gangas hobbit, crisboti, cartuli, macurobli, cine și am gerat Marto Argamova, mas partnerul băs britanului musicist, cavalezic, așcașeavar sclavi, stingi gauțeus, sacutar cuerele și cartuli macurobeli, britaneli legendist, snobil hitevs, soțhali și sulebit pirulat moismes, didihnis megobali, sacartul și ceamus o zestorot, crisbot madai olia, soplius hoades hocuer în sceneze, isini irte dar ertel gamusuan, am gerat chimat, sies batumis pieța ce urt deba. Ძალიან დიდი ხანია ჩვენ ვიმოვდით რომ მოგვეხერხებინა მისი ჩამოყვანა ვეჭვობ რომ ეხლაც არ იქნებოდა ადვილი თუ ეს ასე ვთქვათ მის სოლო კონცერტზე იქნებოდა საუბარი მაგრამ აი ამ ფორმატით კრის ბოტისთან ერთად როგორც მისი სპეციალური სტუმარი აი ამ ფორმით რაღაცნაირად უფრო იოლად ჩაიარა მოლაპარაკებებმა ვირადო კრისმა და კასტინგი რომ ეს არის ის ქვეყანა სადაც ნამდვილად ღირს ჩასვლა ეს არის ის მაყურებელი რომლის წინაშე ნამდვილად ღირს კონცერტის მიცემა Snobili musicosebis de asta hotratem za da bien sa stumro galu greșit, sa da sa gangebot stumro bisus sa concertul culisebia moțhobili. Organizatorul bivarsklobis moțhone bisesulebas maximal urat stilobel, stingis moțhone dmisio tahis hodas hom scenare bit moșto, stumro bisnomro bisit kbileul de cartuli ruinet stahtebat. Stings, veset moțhonat, tkotarul cerem, magram suruili, absolut, tkot mismo sa sune pe o tahis, sa da se hlavim kopebit. Იყოს რაიმე ყვავილი ან ქოთანში მცენარე და მომზადეთ მას. სამსახიობო ოთახებში კერძებს მათ არ ვახვედრებთ, მაგრამ იქნება ბევრი ტკბილეული, მათ შორის ჩურჩხელა, იქნება ბევრი ხილი, ქართული ღვინო, სხვადასხვა სასმელები და ასე შემდეგ. Უკვე ცნობილია, რომ იმ სცენაზე, სადაც რამდენიმე თვის წინ პლასიდო დომინგო ქართულ შემსრულებლებთან ერთად ცნობილ საოპერო არიებს ასრულებდა, სტინგი ხუთ ჰიტ სიმღერებს. ბრიტანული მუსიკის კაშკაშა ვარსკვლავისთვის ბათუმის კონცერტი ერთგვარი ექსპერიმენტიც იქნება, რადგან ის ცნობილ კომპოზიციებს საქართველოს სიმფონიურ ორკესტრთან ერთად შეასრულებს. ბათუმში ჩასულ სტუმრებს განსაკუთრებული მოლოდინი აქვთ. ყველანი ვართ, ვინც ჩამოვედით ალბათ რაღაცა ძალიან დიდი ზეიმის მოლოდინში და თუ ესეთი ზეიმები იქნება, ეს ძალიან კარგი. Პრო ძალიან დიდი პოზიტივი მოაქ ესეთ მუსიკოს როგორც კრის ბოტია. სტინგზე რო არაფერი არ თქვა. კონცერტის ორგანიზატორებამ ბათუმის სტუმრებს კიდევ ერთი საჩუქარიც მოუმზადეს. კუბური ჯგუფი მუნდო ლატინოს ზღვისპირა ქალაქში ორი დღით ჩამოვიდა. პირველი კონცერტი კუბელებმა უკვე გამართეს კლუბ Take 5-ში. ლათინურ ამერიკული მუსიკის მოყვარულებს მათი მოსმენა ბათუმში დღესაც შეეძლება სტინგისა და კრის ბოტის კონცერტის დასრულების შემდეგ. ჩვენ აქ კუბიდან ჩამოვედით, ჩემს ბენდთან ერთად თქვენს წინაშე შევასრულეთ ჩვენი ნაციონალური სიმღერები, ასევე ცნობილი ჰიტები. დარწმუნებული ვარ, რომ კონცერტზე მყოფმა ადამიანებმა ძალიან ისიამუნეს და ბევრი იცეკვეს კიდეც. საქართველოს შესახებ აქამდეც ვიცოდი. აგვისტოს ომის დროს გერმანიაში ვცხოვრობდი და თქვენ შესახებ მაშინ გავიგე, ძალიან სტუმართ მოყარე ხალხი ხართ. აქაურობაც ძალიან მომწონს. ბათუმი ულამაზესი ქალაქია. მაქსიმალურად გვინდა მუსიკის მოყვარულებს უფრო დაუოწყარი საღამოები ვაჩუქოთ და ერთი წამით არ მოვაწყინოთ და ამიტომ აი ესეთი ბონუსად არავინ არ ელოდებოდა კუბიდან ჩამოიყვანეთ ბენდის მუნდო ლატინო ძალიან მაღალი ხარისხის მუსიკოსები არიან სტინგისა და კრის ბოტის კონცერტი საღამოს 9 საათზე დაიწყება ბათუმის პიაცაზე გზა უკვე გადაკეტილია მათ ვინც კონცერტის ბილეთების ყიდვა და ბათუმში ჩასვლა ვერ შეძლო რუსთავიორი გრანდიოზული საღამოს ტრანსლაციას პირდაპირ ეთერში შესთავაზებს ყველა თანხდება იმაზე, რომ დღეს განსაკუთრებული საღამოა, ისტორიულსაც კი უწოდებენ ამ კონცერტს, შეიძლება არც აჭარბებენ, რადგან ასეთი რანგის ვარსკვლავების დათანხმება, მოწვევა და დათანხმება ჩამოსვლაზე, როგორიც სტინგია, მართლაც ამისთვის არ არის საკმარისი მხოლოდ შეთანხმება ჰონორარზე, მორგება მის საკონცერტო ტურნეზე. სტინგი არის არტისტი, რომელიც ქმნის, რომლის მუსიკალური პროდუქტი არის ყოველთვის ხარისხის ნიშანი და ის გარემოცვისგანაც ითხოვს იმავეს, რასაც დაანარჩენ სამყაროს.
თვითონ სტავაზობს უმაღლესი ხარისხის განათებას, გახმოვანებას, მომსახურებას. Ეს დამოკიდებულება აისახება სატელევიზიო ჩვენებაზეც. Კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ რუსთავი ორი ექსკლუზიურად გადასცემს პირდაპირ ეთერში კონცერტის კონცერტს, თუმცა მისი პროგრამის ძირითად ნაწილს. Რაც შეეხება ფინალს, რომელშიც ალბათ მოხდება ბისი, რომელიც ყოველთვის არის ყველაზე ეფექტური ფინალური აკორდი, ამ ჩანაწერის ჩვენების უფლებას გასცემენ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა პროდიუსერები დარწმუნდებიან, რომ ეს შესაბამისი ხარისხის ჩანაწერია, თუმცა სტინგის პროდიუსერებამდე ამის გადამოწმება რუსთავი ორის მაყურებელს შეუძლიათ, რამდენად შეესაბამება გამოსახულება იმას, რაც დღეს საღამოს 9 საათიდან ბათუმის პიაცაზე აჟღერდება. Ბათუმის გრანდიოზული კონცერტის წინასამზადისზე მაია ლომიძე საუბრობდა. Scandal.